Fizicuri pierdut, juridul pierdut. Și nu văd obitarian. Tvilești dacă au bolit, zale, arată anabar. Ca să gebe. Eu rog și când vin, dacă ne bolit. Ca bătăm să vede. Chismet, tu când capi argumente, abire, cort, mi-au făcut abi, dau pe respirat, tu când se pune în romilic, se hlam și îmi trăva și a calibeps, tu rato, mari, mă tu smiu rebeli, tu dați istorile, dar mă zădă ce ne-a făcut sau prot. Tia, ca să gebe. Mă gândesc, mi-a mai înțeles, este meciune, dar am văzut un Gheorghis argumente, abire, sunt pro politicuri, vidre, ar sobre, vidre, specialuri, s-a chit, vidre și e hebutes. Dar a când gaum din are, mi-a Orat trebuie să am aflat im chareb de romelți ar gasuk tabat un Georgis cam unat cum și de că este tot gan mătă bici parati din gamom dinare. Să dați este cam o copil martali ara, deci cum a xaz gau sutro când s-a cutrebulim nișnă lobis și anuba n-a gebab. I care is ori puncte. O să dăm otre mochlis. O să dăm mesame puncte. E chiar bătut ale brim și ne blobes. Este ele bai. O să rasat ce rar sat armoaps. Scala care gurs magazin bat sam tu xarot. Ai magazin bine ce ne blobes ce ale brim. Sat magazin bat jer jerubit rar sat armoaps. Chiar și ne blobes ce ale brim. Ar este tot. Ar rat cum am dat isu că ședis o să dăm otre puncte ședis. Sada ce chidit ceva, da, gvira bi chedis, da, chidit chedis. Da, kide bevris kho ara, amda Shadrevani sa chedis, ro itsode. Shadrevani ar chedis, gansakutsebul mishnalobis. Sadme chedis, saeto Shadrevani, rogor cheneblobba. Ketilmozqobis, ketilmozqobis sakitxebis chedis. Da, shemde kitxobs tavsov da. Da, ekhla, ukatsrado da. Tu seriozulot saubrot. Seriozulot sasaubrot povelis. Ratkma unda, me seriozulot geobnebit. Ki batono, zanetis dakavshirebit. Ra cheikheba birtful da kimiur karkhnebs tken mogexsenebat ro aseti ramis shenoblobidan da aseti ramis aseti nagebobebidan jer tbilisi da sakartvelo zalyan shors aris arapidebs araketebs da akidan gaomdenare tavistavat a priori es gamoiritsxeba rogorc saqalutao tsnobili fakti rom aset ramebze chven tan saubarits ki arare da sartot gumanshits ki ar gvaqs sakartvelos es amis art shesazleboba aqs da art survili da amaze laparaki arare ki magra ma gansakutrebit gansakutrebuli mishnelobis obyekti amas shedis amokhalako Tau dat sus danișul meu subiect. Mi-a dat momțe sub asit, o abat nu Gheorghe. Tu știi ceva? Mi-a argis lidit, ra. U canas mele. Mi-a argis lidit. Natmă unde? Când s-a cutrebuli mișnă lobis arist, oret is vinaidan, ide vet halvambo, pe ce mi-a zrierum? Gergerobit. Bine, tu știi ne vlobă, da, socialul bine, tu știi ne vlobă, da, halfrom șeva s-a hlut, da, ușe, nu tu bine, a se trame, ce e verba, arme, tu să da, vizi, tam este arme, pas. Arunda, eu sunt from mocnil mecanism, eu mă strapat gadat, că asta este documentație, strapat i costa, strapat așa, des, mi-e pe grup unda i cost. La ce e heba, o să da meu tre, punct, raze dat soret, apelire, spate un Gheorghe, da, am obstrop, a se cem trebuie, și când s-a utrebul control, unda i cost. Ici trașia, sacme da, rașia, rism, teli, interesi, ai am sacet, sacme i sarum, tavis, tavat, ისე დაც ამის რეგულაცია თვითონ მერის კომპეტენციაში შედის. რის რეგულაცია მაგასაც? აი ამ შენებლობების ნებართვის. ამ ნებართვების რეგულაცია და აი როდესაც ბატონ გიორგი ბძანებს რომ იქო საჭირო იყო ეკონომიკის, ან მაგალითად თუ არის ეს რეგულაციის ზონა, მაგალითად არის გაზის მილები გადის, ან თუ არის გარემოს დაცვის კუთხით და თუ საჭირო იყო დასკვნები დოკუმენტაციის მხრივ არაფერი არ იცლება ბატონ გიორგი ისე ვის დასკვნები იქნება საჭირო და ის დასკვნა აუცილებლად ისე უნდა იდოს დოკუმენტაციის გამარტივება არ ხდება ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამარტივება ამიტომ რახან ბატონ გიორგის ხელს არ აქვს მე მე ამას თუ გნებათ მოგართმევთ აქ რაზია ლაპარაკობ დღეს მოქმედი კანონმდებლობით აი ნებართვის კაცების წესისა და ამ პირობების შესახებ დადგენილებს შესაბამისად პროცედურა შედგება სამი ერთმანეთისგან დამოკიდებელი სტადიისაგან რომელიც გაიცემა 60 სამუშაო დღის ვადაში პირველია მიწის დაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობების დადგენა მეორე 30 სამუშაო დღე მეორე არის პროექტის კონსტრუქციული ან ტექნოლოგიური სქემის შეთანხმება 20 სამუშაო დღე და მესამეა მშენებლობის ნებართვის გაცემა 10 სამუშაო დღე აი ამაზეა ლაპარაკი რომ აღნიშნული პროცედურებისა და ვადების დაცვა ართულებს ისეთი გადაუდებელი შემთხვევები როცა არის ავარიული ნაგებობა როცა არის განსაკუთრებული მნიშვნელობის ნაგებობა, როდესაც ეს დასაწყები გასაკეთებელია, თქვენ იცით რომ სეზონური არის ზოგი სამუშაო და მაგალითად იგივე გზების დაგება, ან თქვა ესტაკა დაავიღოთ, რომელზედაც სწორედ არის აქცენტი, ხა ხომ გასაგები არასდაც არის აქცენტი. მაგალითად ესტაკა და გზის დაგება, ეს ყველაფერი გარკვეულ სეზონურ სამუშაოს მოითხოვს და თუ იმ ვადებს ჩვენ აი ამ გზით გავამარტივებთ, ეს გამარტივებს იმ საქმის გაკეთებას, რომელსაც ჩვენ მამოფშეულმა ხმა მისცა. გასაგებია რა არგუმენტები სახით პირდაპირი მერის პირდაპირი არჩევის სახით. კი ბატონო, რა არგუმენტებია გიაცაგარეშულს ამ საკითხებთან დაკავშირებით? ამას ჩვენ მოვისმენთ უკვე რეკლამის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროს ჩვენ დავუმატებ დაბალობებს.
ჩვენ უყურებთ talk show არგუმენტებს და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ცებდია უგრეხელძე, გია ცაგარაშვილი, ბატონ გია. თქვენ მიიღეთ პასუხი ამ შემთხვევაში საკითხთან დაკავშირებით, რომელზედაც საუბრობთ მთელი ამ ხნის განმავლობაში. მერია ესე ვთქვათ, უმარტივებს საკუთარ თავს იმას, რასაც ხვებს უწესებს. აქედან გამომდინარე, რაში მდგომარეობს მერის უფლებების გაზრდა? Მე ვფიქრობ, აი საქართველოს პარლამენტში რამდენიმე კანონპროექტი შემოვიდა, რა თქმა უნდა, ყველა ამ კანონპროექტის ინიციატორი არის ან მთავრობა, ან ნაციონალური მოძრაობის დეპუტაცია საპარლამენტო. Მე ვფიქრობ, რომ რაღაც წითელ ზოლად გაზდევს ძალიან ბევრი მიმართულებით, რაღაც პოსაარჩევნო რაღაც ეიფორია გარკვეულწილად ხელისუფლების, ძალიან ბევრი გადასახადი იზრდება, ძალიან ბევრი ჯარიმა იზრდება. Agar შემოდის ეს ლიცენზიების ნებართვის შესახებ საქართველოს კანონი, შემოდის თქვენიც საგზაო ფონდი იყო გაუქმებული, შემოდის საგზაო გადასახადი, რომელიც ჩემისაზრით აბსოლუტურად უკანონოდ უწესდებათ სატვირთო ავტომანქანების ფლობელებს, ვითომდა იმ მიზეზის მომიზეზებით, რომ რეაბილიტაცია საჭირო გზების, თუმცა აქამდე რატომღაც არ იყო გზების რეაბილიტაცია საჭირო. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარ ტენდენციად გადაიქცა და ვფიქრობ, აი ამ ტენდენციის ნაწილია ეს კანონპროექტი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. ქალბატონი მასავდია აღნიშნავს თუ პოლიტიკური შეფასებები კეთება, რა თქმა უნდა, პოლიტიკური შეფასებები, მათ შორის პოლიტიკურიც კეთება. მერის უფლებების გაზრდა, პოლიტიკური შეფასება და რა კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს მერის უფლებების გაზრდა, ბატონო? მე გითხარი თქვენ, თუ ამ კანონზე ვისაუბრებთ, მე მაქვს ყარა ჩამოყალიბებული აზრი, რომ ეს კანონპროექტი, რბილათო თქვა, არა თანაბარ მდგომარეობაში აყენებს ბიზნესის ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, ეს ერთი. მეორე, ისედაც გამოუჭირვალეა მერის ხარჯების დიდი ნაწილი, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ნამდვილად გამოუჭირვალეა და ამაზე თუ გინდათ მოგვიანებით ვისაუბრებთ თქვენთან სტუდიაში და ეს ყველაფერი ჩემისაზრით უფრო გამოუჭირვებელს გახდა სამ ხარჯებს და უფრო დახურავს ამ სფეროს, რომელიც შეეხება საერთოდ მშენებლობის სფეროს, ამ ყადაღებულ თემას, რომელიც ასეთად ჩვენ არ გადაგვიქცევია ნამდვილად. ხელისუფლება ანგარიშ ვალდებული რო იყოს თავის საზოგადოების წინაშე და ის მაინც უთხას თბილისელებს რა როგორ რაში იხარჯება, ეს შეკითხვები არც მე არ მექნება, არც თქვენ არ გექნებათ და ახლა ჩვენ ამ თემაზე ქალბატონს შევდივართ, არ ვიქნებოდეთ ამ სტუდიაში. ვიდრე თქვენ უშუალოდ თქვენს საკითხებს გასცემდეთ ქალბატონის ფიქრი აპასუხს, სევდია აპასუხს ქალბატონს, სევდია, მე მაინტერესებს, თქვენ აცხადებთ, რომ მერია ისედაც ამას სხვებს უწესებს, ანუ ბიუროკრატიული სისტემისგან თავისუფლდება, ხო? რაღაც გარკვეული მშენებლობების გადაწყვეტილების მიღებაში. რო არ ჩავთავოთ გადაუდებელ მშენებლობებზე, რო არ ვისაუბროთ. ანუ ჩაულებრივ მშენებლობებზე, ქალაქის გალამაზებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს, ეს მხოლოდ და მხოლოდ მერიამ უნდა მიიღოს, თუნდა არსებობდეს გარკვეულწილად რაღაც, არ ვიცი, ჯგუფი არქიტექტორებს უნდა კითხონ, შესაბამება თუ არა ამ ადგილას ამ რაღაცის მშენებლობა, ესე ვისაც რომ ქალაქის მერსე როგორც მოუნდება, ისე უნდა მოხდეს ყველაფერი. ხალხი აუცილებლად ყველას დასკვნა. და საჭიროა ყველა იქნება. მე მოგახსენეთ, რომ ყველა ეს ეტაპია, ეს რომელიც გასავლელია, ეს ყველაფერი, აი პირობების დადგენა, მეტისნაკვეთს რა თქმა უნდა მოხდება, აბა ესე როგორ შეიძლება. და აბსოლუტურად ყველა დასკვნა სხვა უწყებებიდანაც იქნება მიღებული, რაც დოკუმენტაცია შეეხება აქ ცვლილებები არ მეც არ შედის, მაგრამ მე მინდა ერთ რამე გითხრათ, აი ბატონ გიორგის ალბათ ყურადღებით აქვს წაკითხული ეს კანონი, კერძოდ მისი პირველი მუხლი ადგენს წესებს და იქ არის პირდაპირ მითითებული, რომ არც ერთი სამთავრობო დაწესებულება იმ საკითხზე, რომელიც მის გამგებლობაში შედის, არავის არაფერს არ უთანხმებს. ანუ ყველა თავის თავს არ უთანხმებს იმას, რაც მის კომპეტენციაშია. ერთი გამონაკლისი იყო მერია. ეს იყო რაღაც ესე დარჩენილი კუნძულივით და ეს გამოსწორდა უბრალოდ. სხვა ყველა უწყება თავის კომპეტენციაში მყოფ საკითხებთან დაკავშირებით ფლობს ზუსტად ისეთივე უფლებებს, რომელიც ახლა ამ დამატების სახით ენიჭება მერიას. გასაგებია, ბატონ ჯია საუბრობთ არათანასწორ უფლებებს. დიახ, ხება არათანასწორ უფლებიანობას და იმას, რომ ეს რაღაც კავშირში არის გადასახადებთან, ეს არავითარ კავშირში არ არის. ვინაიდან გადასახადებთან არ არის კავშირში საერთოდ ეს თემა. და რაც შეეხება, რომ სხვები არიან კერძო სამართლის იურიდიული პირები, კერძო პირები, ან სხვა იურიდიული პირები, რომელთაც რა თქმა უნდა გაიარონ ეს ეტაპები. ხოლო მერია, როდესაც თავის პროექტს ახორციელებს და იგი უნდა იყოს დამკვეთი და მე ტენდერებზედაც მინდა ბატონ გიორგის უპასუხო, ასეთ შემთხვევაში თავისთავად მომზადების დროს გადის ყველაფერს ამას, იმიტომ რომ ამას უმზადებს ისე თავისივე სიპი, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, არქიტექტურის სამსახური, თავისივე იურიდიული, თავისივე ქონების, თავისივე, ანუ იმ მიწის ზონებთან დაკავშირებით. ფაქტიურად ეს უკვე ერთხელ გავლილია და ეს იყო ფორმალ
მოხალობა და ერთგვარი რაღაც პირფერული სიელი უწოდოთ, ამას რომ ხელახლა უნდა ეკითხა თავის თავისთვის ის, რაც უკვე